სად არიან დანი გოგო და დედიკო? დანი გოგო. დადამ, გამომხედე. ვაიმე როგორი ბრანჭევა, როგორ ახარ? სად მიდიხარ? კარგი არ არის საუბრის ხასიათზე არ არის. დილამშვიდობისა მოგესალმებით ყველას. დღეს არის ბარბარობის ბრწყინვალე დღესასწაული. ყველა თქვენთან გაის ფარველი იყოს წმინდა ბარბარე. ეხლა ვიყავი სკოლაში ევეკოსთან. არა, ევეკო არ მიმიყვანია. მისი დამრიგებელი ვნახე. დღეს წესით უნდა ქონოდა პირველი ზეიმი. მისი ორი ლექსით ნასწავლი ქონდა. ფორმაც გამზადებული ქონდა. მაგრამ ჩვენს ქალბატონს გუშინ დაუდგინდა კუნთრუშა. შესაბამისად გარეთ გასვლა, სხვა ბავშვებთან კონტაქტი არ შეიძლება და ვაიმე ისე ინერვიულა მისვა დამრიგებელმა, ისე ინერვიულა კაც თვალები, ესო ცრემლებით. ანუ მე ვუთხარი რომ მეთქი ისე განვიცდით, ხო? ცრემლებს ვისიკავებ, იმდენად ველოდებოდით მის პირველ ზეიმსთან ფორმა ეცმებოდა სკოლაში. ანგელოზის ფრთები ვუყიდე. სპეციალური აბადოკი. მომზადებულები ვიყავით ყველანაირად, მაგრამ არ აუშავს. თავარი ევეკო იყოს კარგად, წუხელი იყოს საკმაოდ ცუდად. ქონდა სიცხე, ქონდა ღებინება, აქვს გამონაყარი, როგორც პირში, ასევე ტანზე და არ აუშავს. ამასაც გადავლახ. ბატონო, რა არის? ხელები გაქვს ცივი, იმიტომ რომ სიცივია, ჩაიდე ჯიბეში. რატო ვერ ჩაიდე, აბა? გასწორებ? მაქეთ ვერ ჩადე, ღია არ იქნება და მაგიტო. ვიცით, მოვეხმაროთ დანიკოს. მოვეხმარეთ დანის, რომ ჯიბეში ჩაეწყო ხელები, ხო და? რას ამბობდი? ანუ, ევეს 1 წლის უკან ქონდა კუნთრუშა და რატომღაც დაარწმუნებული ვიყავი, კუნთრუშა აღარ მეორდებოდა, არ ვიცი, რატომღაც ესე მეგონა რა. და თურმე არ მეორდება კი არა, გადასარევად მეორდება. თან ამ შემთხვევაში, ანუ მაშინ პირში გამონაყარი არ ქონდა და ეხლა ვერ საუბრობს, უჭერს საუბარი. იმდენად გამონაყარი აქვს პირში. ისეც ასე. კუნთრუშა ბერძნულად არის ოსტრაკია. რუსულად იქნება ვინმეს აინტერესებდეს ქვია სკარლატინა და ინგლისურად არის Scarlet Fever. და მოკლედ ესე ორგზის კუნთრუშა გამოვლილები გამოდივარ და სხვა შორის მაშინ, როდესაც ევეს ქონდა, დანის არ დამართნია. აბა, ეხლა ვნახოთ რა იქნება. წავედით ბაღში. მაწვალებ, მე მეგონა მართლა ჩაგეძინა. გოგო. რა მაიმუნი ხარ? კიკინები ვინ გაგიკეთა, მე მეგონა ჩაგეძინა დე. ჩემოდი დავტოვე დანი გოგო, ჰონდოს ცენტრში მინდა შესვლა, მაგრამ მანამდე ეკლესიაში მოვედი, სანთლებს დავანთებ. ვიყავი ეკლესიაში და არ ვიცი დამთხევა არის თუ რა არის, ვერ გეტყვით. დღეს აქ არ არის წმინდა ბარბარეს ხსენების დღე, თუ არ ვცდები 4 დეკემბერს არის, მაგრამ რო შევედი, როგორც კი შევედი, ხელმარცხნივ ძალიან დიდი ხატი ქონდათ დაბრძანებული წმინდა ბარბარესი და რაღაცა ისე იმოქმედა, თან ისე გამიხარდა. და დავანთე სანთლების ეპისკერი წამოუღე ევეკოს წირვა დამთავრებული იყო უკვე და იქედან რომ მივდიოდი ჰონდოს ცენტრში გამახსენდა რომ დღეს არის დანიელას სახელის დღე.
აი ამ აურზაურში და ამ ნერვიულობაში და ღამის თევაში დამავიწყდა. ვინც არიცით ბერძნები დაბადების დღეზე უფრო მეტად სახელის ხსენების დღეს უფრო წინ აყენებენ და ანუ როდესაც ესეთი დღესასწაულია ყიდულობენ რაიმე ტკბილეულს ბავშვებს ადნევენ სკოლაში და უმასპინძლდებიან სხვებს და ახლა რადგან მე ბაღში არის დანიელა მე ვერ მოვასწრებდი ახლა გამოცხობას და ვანილის კექსები ვიყიდე რომ ბავშვებს გაუმასპინძლდნენ ანუ არც შოკოლადე არც არაფერი ჩვეულებრივი ვანილის კექსი ყველა ბავშვი რო ჭამს ისეთი გამოშტერებული ვარ ჩვეულებრივად და ჰონდასერჩი რა ვიყიდე გაჩვენებს მე მოვედი სახლში და გამახსენდა რომ მოლის აქვს დღეს ვიზიტი ჩანიშნული ექიმთან რომ გაიკეთოს აცრა და ესე ჭკვიანად უცდის მის რიგს თავის დროზე მოვედით მაგრამ აქ სულ დაცდა გიწევს ხოლმე ესე გამოპრანჭულია ჩვენი მოლი სად არის კატა სად არის კატა შიგნით არის კატა ჩემი ლამაზი გოგო. გავუკეთეთ მოლის აცრა, აქეს ადიდეს. ძალიან კარგი გოგო ხარო. ერთადერთი კბილები აქვს გასაწმენდი და დაახლოებით 140 ევროს საქმე არის რა. მოლის კბილების გაწმენდა. იქედან გავიქეცლუცებ, გადავიხადე ტელეფონის და ინტერნეტის განსახდელი. ხო და კატა. წამა მოლი. და წავედით მერე ვიყიდეთ თევზი მე და მოლი და შემდეგ ვიყიდე მწვანე ტყემალი და ვფიქრობ გადავკმაზო ქინძით გავაგემრიელო თევზი შემწვა რა თქმა უნდა ლობიარები დავაცხო ბევრი გეგმები მაქვს წავედით სახში დავიღალ დილის მერე დავბივარ გეკცებით უკვე ფეხზე ვერ გავდგები მოლიც დაიხარე ვის გაუგია ბარბარობა ლობიანის გარეშე. ვაიმე და უხსნი. ესეც ცომი მოზელილია, დაველოდებით ახლა როდის ამოვა და ლობიოც იხარშება. ვიყიდე ესეთი ტყემალი და მქონდა სახში ქინძი ცოცხალი, დავუმატე ნიორი, გადავკმაზე და გამოვიდა უგემრიელესი. სულაც ძალიან მოეწონა და მეც ძალიან მომეწონა. ხო და ახლა ისევ ჩავაბრუნებ ბოთლის გამოვრეცხავ და ჩავაბრუნებ ისევ ბოთლში, ასე რომ ტყემალი მზად არის. უბრალოდ მე ხორცისაკეპი მანქანა არა მაქვს და დავაბლენდერე და ისე წვრილად არ არის. როგორც ხორცისაკეპ მანქანაში ტარდება ხოლმე. მაგრამ ჩვენ ესეც მოგწონს. აი მე ძალიან კაი გამოვიდა, რა კაი სუნელი დგას. ვიყიდე მოკლედ თევზი, კოცომურა ქვია ბერძნულად. და ქართულად სამწუხაროდ ვერ ვნახე რა ქვია. და რუსულად ქვია სულტანკა, ესე ეძახიან. და ტაფისთვის არის იდეალური, ტაფაზე შესაძლებლად. და აქ მაქვს ნიორი და ქინძი, ახლა ამოვსვრი ამაში კარგად, ცოტა მარილს დავუმატებ და დავამარინადებ ცოტა ხნით და შემდეგ შევწვალ ტაფაზე. ტყემალი მზად არის. ჩვენი მოკრძალებული სადილი, მოკლედ პამიდორი გავაკეთე ნიგოში, რაღაცა არანორმალურად მომინდა ესე ნიგოში გაკეთებული პამიდორის სალათა და რეჰანი მქონდა კიდე საყინულეში, ის უყავი ძალიან გააგემრიელა, ჩემი დამცხვარი ლობიანი მჭადები დავაცხვე, თევზი რომელიც შევწვი და აღმოჩნდა უგემრიელესი, აი მე ვთქვი, მე მგონი ვთქვი შევკმაზე ქინძით და ნივრით. და ესეც ჩვენი ტყემალი.
და ახლა ჩვენ ვისადილებთ. თქვენც თუ სადილებთ, გემრიელად მიირთვით. ისემშია წაქცევაზე ვარ 3-20 წუთია უკვე. არ დამჭირდება. ამასობაში დაგვიბნელდა. განაგვიანია. სულ რაღაც 6 საათია. განსახში მოვიყვანე, ისე მეძინება და ისე ვარ მიბენედილი რაღაცნაირად. გარეთ გამოსვლა მეზარებოდა, ახლა მივდივარ სკოლაში. პირველი სემესტრის შეფასებების გულისთვის. თან ცივა. ძალიან მეზარება. პლუს ამას ზეიმია. არა უშავს. წავედით მოკლედ. შეფასებები გავიქოთ. ვიყავი. აქო წერილობითო, ანუ ფურცლით მაინც არაფერს არ გადნევთო შეფასებებსო, უბრალოდ სიტყვიერათო გეუბნებითო, როგორი კარგიო ბავშვიაო, როგორი ვიყავი მოკლედ და მოვდივარ ახლა. გამომეტანა ფურცელი პარასკევისთვის გეგმავენ ექსკურსიაზე წასვლას და თუ შეძლებს ეველინაო, მანამდე ნახეთო მაინცო გქონდეთო. და შეფასებას რა შეეხება. ნუ აქ რამე ფურცელს არ გატნევენ, ანუ ესე დაბალ კლასში ყოველ შემთხვევაში ესე სიტყვიერად გეუბნებიან რა და როგორ და რანაირად და წინა დღეებში ვიყავი დანალაპარაკები დამრიგებელს ევეკოსთან დაკავშირებით და ახლა ამ რამოდენიმე დღეში რა უნდა შეცვლილიყო და კარგი გოგოა ძალიან. ერთადერთი კალიგრაფია აქ, ანუ გამოსასწორებელი, ანუ გრამატიკულად წერს სწორად, უბრალოდ კალიგრაფია აქ გამოსასწორებელი. ხო და მაგაში ვარჯიშობს კიდევაც. წავედით ახლა სახლისაკენ. ცოტა გული კი ჩამწყდა, ყველა ბავშვები იქ არიან, მშობლები იქ არიან. ხო და გამოპრანჭულები, ესენც ახლა იქ მიდიან. გული მწყდება. მაგრამ არა უშავს თავია. ვაი, ფეხი გადამიბრუნდა. თავია. ღმერთო ჩემო, ყველთვისაც მეორე მოიყო, ყველგან მე ჩავარდი. თავია, ევე იყოს კარგად. იტყვით ახლა გაათიშე ქალო კამერა და წადი გაადგი ფეხი წესიერ. ლობიანი დღის თემაა კადრში, როგორც ჩანს, ჯანმრთელობა მოლი მოკლედ დღეს ჰონდოს ცენტრში რო ვიყავი, გოგოებს უყიდე ორივეს აქ გამომშრალი კანი ზამთრის პერიოდში განსაკუთრებით მიუხედავად დატენიანებისა და ამბებისა, რაღაცნაირად მაინც უშრებათ და უყიდე ეს დასაბანი. რა დღეში ხარ, გოგო? ეს დასაბანი მშრალი კანისთვის ამას ბალერინას ფორმაცია. მშრალი კანისთვის არის ზეთოვანი დასაბანი, ანუ ბავშვებისთვის მარტო არ არის. დიდებისთვის და მთელი ოჯახისთვის რა ერთი სიტყვით. ზურა მოცვის რეცხავს. არა უშავს ვიხარულო და ეს დამატენიანებელი კრემი ვუყიდე. ერთი ღირდა 5.93 და ეს, ანუ დასაბანის რა დღეში არიან ჟიამულია ოჯახში. დასაბანი ზეთოვანი ღირდა 5.93 და ეს კრემი ღირდა 7.77 და გამიხარდა ესეთი პატარა შეფუთვები რო იყო. იმის გამო რომ გადავირი. დედიკო, სულ მთელ ყუთს არ შეჭამ, დედა? ხვალამდე არ იქნება სფარლო, მაგი. უბრალოდ ცოტა ევეკოს რო დაუტოვეთ, თორე ხვალამდე არ ძლებს. ერთ ყუთს ერთ ჭამაზე ჭამის სიფარულო. მოჩვის ეფერება ცუდათა ვარ. ღმერთო ჩემო, მოკლედ გამიხარდა რომ ესეც პატარა შეფუთვები იყო. იმიტომ რომ თქვათ რომ არ გამოადგეთ, გული მაინც არ დამწყდება რომ დიდი შეფუთვებით ვიყიდა და ეს სხვათაშორის ჩემო უსაყვარლესმა ნანიკო მიყიდა და გოგოებისთვის და მეც ძალიან ბევრ პროდუქტს გადავავლე იქ თვალი. და გადავათვალიერე და ამებზე შევაჩერე ბოლოს არჩევენ და მემაჩუქეს ესეთი დამატენიანებელი კრემი.
და წავედი ახლა ვაბანავე ევეკო, მეც აქედან დაგიმშვიდობებით, ახლა მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და შეხვდებით მომავალ ვლოგში. ლობიანი in action.